რაღაცეები დამცინიან მე და ვისი სოფელიც ვეუბნები და ეგრევე ჩუმდებიან. ვისი სოფელია? გიორგი მაზნიაშვილი. ჩვენი სხვა. ა? ჩვენი სხვა. კი. თან მაზნიაშვილი პაპა ჩემის ალალი მამიდაშვილი იყო, ესე რომ? ალალი ნამდვილი ხო? ჰა? ალალი ნამდვილი ხო? ხო, აბა ნამდვილი აბა ტყუილი? ჰა? აა, ჩინურია. აი ეს. აი ეს პირიქით. შენ მაინც პურს მოგიტეხავ ეხლა. ამას ეხლა რო თქვა რომ არ იქავდა ბევრი მწვანილები და რაღაცა სუფრაზე მაინცა და მაინც არა, იმიტომ იმდენი მწვანილები ჩავაყარეთ შიგა რომ ეს. ბატონო დავით. მოიმორგე. გენადა რომ იმებს გვიჭამს. ო, ჩვენი გენადი მთაგვი. დაგვერია, მოვახერხე გადავიღე იქ პატარა ყუთი მიკიდე და იმის უკან ზის. და ჭამს იმებს. მოკლით არ მოვკალით და მე მაგას ეხლა გაჩვენებთ. არა, ეხლა არ გაჩვენებთ რა, მერე გაჩვენებთ, იმიტომ რომ საჭმელია და მთაგვი. ნაცრისფერი.